დაბლა წავიდა. მოკლედ არა შეჯდა მწყერი ხესა, არა იყო გვარი მისიო. ამისი ცუდი რაღაც არ არის. კი, მაგარია როცა ესა გაქვს ჩამოღებული, მაგრამ თვითონ ეს მოძრაობს. ამას ვერ აჩერებთ რა და რო უყურებდი ახლა 35 მეტრზე. ძალიან რთულია აი ამისი გასწორება რა. ანუ ეს არ არის დამაგრებული და მოძრაობს და ლულაც მაგის გამო მოძრაობს. მოდი ახლა მივიდეთ ვნახოთ როგორ გავატყე. ანუ ერთგვარულად უმიზნებდი და წესით უნდა მოხვედროდა სამივე ტყვიას საიბანში. თუ გასწორებულია მექანიკურად. შეგრძნება იყო ძალიან კარგი. საერთოდ.